იცი რა მითხარი, ძალიან ბევრი კომენტარები იყო, რომ ლორიასო წითელიო, რატომ იცესო ბოლო-ბოლო და იქნება გვითხრა რა. ლორიას არტარფერ შუაში არ იყო. იმას რომ იცეს წითელი. ლორია იყო ყველაზე უצინარი იყო მანდ ლორია პირიქით, აი მშვიდობის ანგელოზი იყო და ეტყობა მე რა იძახნა ეტყობა ყველაზე მაღალი ვინც დაინახა ჩვენთან რომ მივიდა და დააპარა ეგრევე და აი ანუ არაფერი ლორი არაფერი საერთოდ არაფერი რა თვალში მოხვდა რა იმ დროს სულ და გაუშვეს ხო სტადიონი კი აი მაგ დროს წითელი ვა ვსე უნდა გასახდერში ჩადის საქართველოს ვიცი და ლორი ლორი ჟესტის და ლორი ის იყო კამანდაში და ის ვერ იყო სტადიონში აი არ ვიცი სათადარგო მეკარეთ ხო აბა წარმოგიდგენია